Haftada asi kobasa inši. Ავისე კი ისწავლე სწორად, რა არის შიმია, მე რომ ისინია. ზუსტად ვიცი რომ ვერ ვისწავლე. შიში ჩანერგილი და ასე მგონია და მე არავის არ ჩვენერგე, მაგრამ რატომი შინია ეგრე კატასტროფულა, რა ვიცი, მას მისტიური შიში. ატარია. მიდი ავე ჩახტი. აუ, აჩა. მაგარი ვიცი ხა. კი, გიღებდე. დღეს მეგობრებო, კაი ამით გამოვიდა, ცა თითქმის უიწმინდება, ის თეთრებლები კი არის, მაგრამ იგი უნახეთ. ცას უმოწმენდილია და იმედია რომ ზღვა გასუფთავდება, იმიტომ რომ წაღან ძალიან ტალახიანი იყო და მანამდე აგერ ბასეინით. ველიცი როგორ ჩახტი. ამგონი ვერ გადავეღალე ეს შახტო. თანკე. ბასეინი ხელს გვიწყობს ლივლივში. მე აქეთ ვერ თობი მეგობრებო. კარუსელაზე. არ ვიცი რუჯი მე მგონი მომეკიდა უკვე ცოტა. ჰაუ. წავედი გავხედო ბავშვებს. ფაბულეთში ჩამოვედი მეგობრებო, უნდა წამოგდევნილიო. მე ტასო მაი, აი ტასო სიქუნდა ტასო, მე არა შემოქარმა და ისე დაუჭერდი პაურა ლამაზი ამ ეს ჩესმა. და ბათუმიც ჩანს, ახლა მინდა დაგანახოთ. აი ნახეთ. აა მაგათ მოსჩანს. ბათუმი ხალხი რომ მაინც არის. დაღამდა და ხალხი მაინც არის. აგე ისა. ეს უბრალოდ ყველა მიკეთია. ძალიან გემრიელად ვიქეიფეთ, იმიტომ რომ ყველა საჭველი მოგვეწონა. ქათმის. ხო, მე ქათმის ხორცი არ მიყვარს და ძალიან გემრიელი იყო ეგეც. ანუ ყველა საჭმელი იყო ძალიან გემრიელი, უბრალოდ გადაღება ვერ მოვასწარი. შეკვეთი, ქათმის მიდია ზეკა, მაზე წვიმს 31-ში. თელი დღე? აი ასეა, პირველში. ანუ 31-ში ნახოთ, შეიძლება არ იცი. ნახოთ. იქამდე შეიძლება შეიცვალოს კიდეც. ამინდის პროგნოზებს უყურებთ. წეგანზე ისევ ამაზე ჩავი და არ ვიცი გადავიღე თუ არა, რომ ჩავამატო ვიდეოში. იდეალური ამინდი მოწკრიალებული. სამეგობრებო. უჩი მაგ მაგას პარტები ყრია და სოდნაკავ შეერ გაიწა. ტალახ შეერ გაიარა. ეს ღვაც ცისფერი ჩანს გუშინ როგორი ტალახიანი ზღვა იყო. მაგრამ ქობულეთში არ იყო ეგრე. ხომ მეგობრებო, ჩვენ ქობულეთში ვიყო და ცურავა, მაგრამ მე ანუ ხამდებოდა და ხა გამიხვალდა და ნორდი სანამ ვიჭამენ და ამბეკეთ ევარ. ხო, ვიქეიფეთ გემრიელი, ხო, გემრიელი საქმეები ქობულეთში. ჰაჰა. გამოუტანიათ ქოლგებიც და შესაბამისი ამინდი გამოკლეთ. პლიაჟი ეს როგორი ძალიან მიხარია, იმედია სუფთაზღვაკია, მარტო ეგ მინდა და ხო. ნახეთ ხა როგორი წნარი ყავები არის. ე რა შედარება გუშინ. ყავისფერი წყალი იყო ჩაულებრივა ტალახიდან. ხო და როგორი შეჭმული ვაშლიერი და შეგონი. ცოტა ღმადრო შევეტი მამასთანაც. მამასთანაც თუ არა მარტო რომ შევეტი. შეჭმული ვაშლი? ხო ანუ მოკმეჩილი ვაშლი. აიფონი? ხო. და? აუ ცოტა მაინც ჭუჭყიანია. ნუ იმასთან შედარებით, ხო. ისეთი ჭუჭყიანი იყო, ნახეთ, ერთი დღე არ იყო რომ გასწავლებდა. ხო, მედია დღესაც არის წინაც, რომ ამინდას უთავდეს მიხვადაც. არა მაინც ჭუჭყიანია. აი
მაინც ტუჭიანი ყოფილი. აი ცოტაში ჰორიზონტი კი გასწორდა მე. აი აკუ დაიწყე. ეხა უნდა დაგიწყოს, ეხა უნდა ბასეინზე და წავიდა კიდე ცხადე და ასევე დროზე წავალ. ნუ ბასეინში ჩავლენ ესენი და ის დაეშობინა. ვიქან. ავე ხო. ჩავლა გეშენი ისე. გაგეხმარე. მიდი ჩაყარეგე. არა, ეს აქეთ ჩადე, ამოიღენი ჩადე. ჩადე და იმას მოკიდე ხელი. აჰა. აი მოკიდე ხელი მეტროს ფონს. არა, დღეს მოკიდე ხელი, ადვილი წამოიღე. ასე ხელი მოკიდოდები აქეთაც მოკიდო. ასე წამოვიდე. აი ამას მოწამოვიდე. წავედით. სასტუმროს. და წავუნდა თაიგვანო პროგრამული. სტო. ზანცხელია ქვიშა. ეს ის ის ცხელქვეშაზე გავიარეთ რა დავიწყოთ ფეხები წყლამდე ძლის მივახციეთ. ასე ეს გამომართი კაბა უნდა გადავიცვა. ეს არაფერი რაც არის. ასეთია შავტოხა. ხოდე. კაი წადი. ესე ზევით არის. კი მალე მოვდივა. ჯერ წყალი უნდა გადაივლა, ნუ მერე. ადვილად არა ჯე სასტუმროს თაროვარი იმ წალთან მოგადაივლა. მე ვანაში. ამე ჩახტებია ბასეინს. ძალიან კაი ბასეინია. ხალი გაკეთებულია და მოვლილი და შვენიერი.